პაემანზე მივდივარ, ხო და გაემზადეთ ჩემთან ერთად. მე და ჩემი მეუღლე უნდა გავიდეთ პაემანზე. მთელი დღეა უკვე ვარჩევთ ადგილებს, სადაც გვინდა რომ წავიდეთ, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ვერ ავარჩევთ, ვერ შევჯერდით ესე. ხო და ზუსტად ვიცი ეხლა ვივლით და ბოლოს მაკდონალდს მივადგევით, ასე რომ მოკლედ ძალიან ისე casual, simple outfit-ი უნდა ავაწყოთ. თმა ჩამოვიშალე, რაღაც არ მომწონდა ისე. ძალიან გრძელი თმა მაქვს და აღარ ვიცი უკვე რა უყო მეგობრებო. დამიწერეთ კომენტარებში, რომელი ვარცხნილობა შევიჭრა. ძალიან დიდი ხანია ამ მაისურის ჩაცმა მინდა, იმიტომ რომ ამ მაისურით გარეთ ვერ გავედი ფაქტობრივად. ვიფიქრე, მეთქი აი ამ შავ კოპლებიან კაპრის მოუხდება თქო და მე მგონი მართლა უხდება. ასე რომ დავტოვებ, ძალიან მეზარება ეხლა ბევრ რაღაცეებზე ფიქრი. თან დღეს ძალიან დავიზაგრე და ამ მაისურში ჩანს რომ დავიზაგრე, ასე რომ რატომაც არა. აი ეს თეთრი kitten heels ჩავიცვი. და ნუ ასეთია რაღაც outfit-ი. ძალიან საყვარელი აუთფიტია. აი ამ თეთრ ჩანთას წავი. უამრავი ჩანთა მაქვს, ამჯერად შავი ჩანთის წაღება მქონდა გადაწყვეტილი. მაგრამ მგონი აი ამ თეთრ ჩანთას ჩემზე ჯადო აქვს გაკეთებული, ანუ არ ვიცი. ვგიჟდები ამ ჩანთაზე და ძალიან მეკომფორტულება. აუცილებლად უნდა ვიპოვო ჩანთა, რომლითაც ჩავანაცვლებ, თორე ყველგან ეს დამაქვს უკვე.